რომელიც შეიძლება ჩვენ შეერკინება მე როგორც მახსოვს ამ მატჩ ჯერ არ ყოფილა თუ იყო არა პირველი იაპონელების იყო მეორეც იაპონელების ძალიან საინტერესოა ახლა როგორ დადგება უკვე ჩვენი შეერკინება როდესაც გურ ჩვენ ფლობთ ბაინ ჩნდება სეთ რა მოწმეს და მე თუმცაღაც აღმოჩნდება აი აღმოჩნდა კიდეც ლაშა ლომიძის ფეხებთან და მიუწევთ წინ და მოვიპოვოთ ესე და მოვიპოვეთ კიდეც უპირატესობა და ახლა შეუძლია შეუტიოს არა არის ლაშა ლომიძე დაჯაბნიან მეტოქეს შეეცდებიან ჯარი მასე თამაშს ბაინ თავარი ამ დროს კარგად გააკონტროლოს რა ნომა ფეხებში გურთი რაც მოიპოვოთ ლაშა ლომიძე შეუძლია და როგორც დიდი დრო აღარ დაჭერდა კარგი დიდი დრო აღარ დაჭერდა კაპიტანი ატაკეიამა ახლა ჰაიდენ ჰოპგუდი როდესაც არის ტომპსონი მოედანზე ინგლისურ ენაზე სწორედ იგი ურთიერთობა მსაც შევარდა ფურთი შერკინებაში და წავიდა წინ წავიდა მატარებელი აი ახლა ის უბრალოდ ამას ვამბობ ესობა გვაქვს ჯარიმის ფურთი ცოტა ვერ ციკულეს მეტოქეს რომელთანაც არა ორჯერ ნათამაშები და ორივე მატჩი წაგებული გვაქვს და რევანში გვაქვს ასაღები ხედავთ შარშან წინდელიც კი გვახსოვს მაგგან ბრიყული წენაო გაწერთეს და ვაწვევი კარგად აკონტროლებს ბურთ ლომიძე ლომიძე და მე მგონი აქ უნდა კიდეც გამოვარდა ბურთი და საჯარიმო ლელო არა და შეეძლო ლომიძეს რომ საკუთარ აქტივში ჩაეწერა ეს ლელო აქ გულშემატკივარი ვერ გაერკვა თუ რა ხდება ის დასის მოკმედი ფლობელი ბურთთან არის აცუში ჰივასა როგორღაც ახერხებს იაპონიის ნაკრები იმას რომ საკუთარი შერკინებები მაინც წამოიღოს ჯერ ნახოთ არა ვერ ახერხებს ჩემს სიტყვას უკან მიიღებ ახლა ლომიძემ უნდა დაავლოს ხელი და გაიქცეს ასეც აკეთებს გაქცევისა რა გითხრათ მაგრამ ბურთი კი წავართვით ეს უშველებელი უპირატესობა კლავაც უკვე აბა ნახოთ ახლა მოახერხებ თუ ვერა ისე კიდევ ერთი ტექნიკური ლელოს მოპოვებას ან უბრალოდ დაძვრას შერკინებს. ან წინასწარ აწუებიან იაპონელები მანამდე სანამ ბურთი შევა. მოახერხებთ ისეთი პირიუდი ჩანს რომ უნდა მოახერხოთ მისი დაძვრა, შევახერხებთ კიდეც ლომიძე უტევს აირი და ერთი ბოჭველი. შემდეგ იქვე კარგად გა იაპონელებს კიდევ ერთხელ დაჟინებით გაუმეორა რომ სწორედ უნდა დაჭრით მიწოლისას, ანუ მიწის მიმართ ჰორიზონტალურად, არა ზემოთ და არა ქვემოთ მიმართულებით. და ჩვენი შერკინება რომელიც მთავრდება რომელიც ამთავრდეს ტაიმი და ასე თქვა თავიანთი 15-იანი ზონიდან არ მოუწიოთ ბურთის გამოტანა. იმიტომ რომ იქ უბრალოდ არ ჩავიდა შერკინებაში მასატაკამი. სეთ შევიდა შერკინება, გამოვიდა ბურთი უკან ლომიძესთან და წავიდა წინ. წავიდა ახლა რატომ შეეძლო ალბათ, მაგრამ კვირიკაშვილმა დადებს მე მგონი უნდა დადოს. ანუ კიდეც მგონი და ლელო. ლელოა, ერიკაშვილმა. მორიგი შერკინება ისევ. ვაჟა ხუციშვილს და მის ვიზავის. ბაინ ჰივასას. ეკრანზე ხუციშვილიც კარგია და ბურთი ჩვენია მე მგონი. კი, ნამდვილად ასეა, ბურთი გადაეცემა საქართველოს ნაკრებს ალბათ, იმიტომ რომ დიდი ხნით ვერ მოახერხეს და ვერ დაჯიშეს. ჩვენ გვაქვს შანსი გამოვასწოროთ საჯის შეცდომა და ეს მურთი დავიბრუნოთ საკუთარ მოედანზე, რადგანაც იაპონელების შემართება უკვე გამოჩნდა პირველი ვეცებიდან, ისინი აპირებენ თავკუდმოგლეჯილი შეტევას და აი აქ თუ მოახერხეთ და დავიბრუნეთ და ნამდვილადაც დავიბრუნეთ, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ კოჩ აი ემზადება შერკინება ცოტაი ხდება და იწელება ისევ და ისევ იაპონელების გამო, რომლებიც უფრთხიან ამ კომპონენტს, უფრთხიან და სწორადაც ჩვევიან, რადგანაც არც ერთი მაგურთი ხელში. ბაინ სეთ შეკრება და წავიდა ბურთი ირაბში, გამოვიდა საიდანაც საჭირო იყო და არ არის საშველი ჯერჯერობით იაპონელთა, რადგან ახლა ჩემოსული იოგი ჩაიძე 8 ნომრის პოზიციაზე. საბოლოოდ გადავა 7 ნომერზე. იუაცეკით ისევ ძალიან კარგადაც. დატრიალ და შერკინება და საჯიზე ვართ. ახლა ჩვენ თამაში იაპონელებისა და პირველი დანგრევის ადგილას საქართველოს ნაკრებმა მოიპოვა შერკინების გამართვის უფლება, რომელშიც კლავ ხუციშვილი შეადგენს ბურთს. და ძალიან მნიშვნელოვანია შევძლებ თუ არა ისევ ამ უპირატესობის მოპოვებას, ვახერხებ და მე მგონი